მოგესალმებით, ობიექტივის ეთერშია ღამის სტუდია, რომელსაც ოთხშაბათობით უძღვები ამიერიდან ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია. ჩვენს ერთგულ მაყურებლებს და რადიომსმენელებს შეგახსენებთ სტუდიის ნომერს 2388-ა, Skype ობიექტივი 2. დაგვიკავშირდით თქვენი შეკითხვებით ან მოსაზრებებით. ამ წუთიდან უკვე ჩართულია ობიექტივთან საკონტაქტო საშუალებები Skype და სატელეფონო ხაზი. მე უნდა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი, პროფესორ თელი გადაცემის სტუმარი, გია ბატონი გოჩა თევდორაძე, რომელიც გახლავთ პატრიოტთა ალიანსის აღმასრულებელი მდივანი და მომავალი მოწვევის პარლამენტის წევრობის კანდიდატი. გამარჯობა ბატონო გოჩა. სამშვიდობის ილიამ. პირველ რიგში მე ერთი განცხადება მინდა წავიკითხო, ვინც ფიზიკური მდგომარეობის გამო 31 ოქტომბერს ვერ ახერხებს, რომ საარჩევნო უბანთან მივიდეს, ან მისი ოჯახის წევრი ვერ ახერხებს ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ხმის მიცემას, ამ შემთხვევაში გადასტანი 5 იმოქმედებს და პატრიოტთა ალიანსი მოუწოდებს თავის მხარდამჭერებს დარეკონ ნომერზე 571-20-98-34. თუ გესაჭიროებათ ადგილზე სახლში მისატანი გადასატანი 5, რომელიც მხოლოდ იმ ადამიანებისთვის იქნება განკუთვნილი, რომლებიც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვიმეორებ ვერ მიდიან საარჩევნო უბანზე. ვიმეორებ ნომერს 571-20-98-34. ბატონო გოჩა, პატრიოტთა ალიანსი ემზადება ფართომასშტაბიანი აქციისთვის, რომელიც 3 ოქტომბერს 17 საათზე გამართება თავისუფლების მოედანზე. თუ შეიძლება გვესაუბრეთ მიზნებზე, ლოზუნგებზე, მოთხოვნებზე, რომელიც იქნება 3 ოქტომბერს გაჟღერებული თავისუფლების მოედანზე. ილია, მე თუ შეიძლება რამოდენიმე წამით დაუბრუნდები აი იმ თქვენ განცხადებას, თქვენ გადასატან ყუთთან დაკავშირებით გააკეთეთ. მე მინდა ჩვენს მოსახლეობას მივაწოდო ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, რომ საქმე იმაშია, რომ საარჩევნო უბანზე მხოლოდ უბანზე ამომრჩეველთა რაოდენობის 3% შეიძლება მოხდეს გადასატან ყუთში სიაში. და ამიტომ ხელისუფლება, წინა ხელისუფლებაც ამას აკეთებდა, ქართული ოცნების ხელისუფლებაც სარგებლობს ამით და როგორც კი საარჩევნო უბნები გაიხსნება, ჭირდება თუ არა გადასატანი ყუთი თავისი მომხრეებით აი ამ მოცემულობას, ამ კვოტას ავსებს ქართული ოცნება. ამიტომ ეხლა პატრიოტთა ალიანსი ცდილობს, რომ დაუპირისპირდეს ამ მანკიერებს. პატრიოტთა ალიანსს გვინდა, რომ არ მივცეთ აი ეს ფორა თავიდანვე ქართულ ოცნებას და ვინც მართლა იმ ზღახურებთ იმას, რომ სახში მოგაკითხონ ამ გადასატანი ყუთით და თქვენი მოქალაქეობრივი ვალი მოიხადოთ, ხმა მისცეთ თქვენთვის სასურველ პოლიტიკურ ძალას და მის კანდიდატს დარეკეთ. 571-20-98-34-ია ცხელიხაზის ნომერი. დაუბრუნდეთ 3 ოქტომბრის აქციას. რაც შეეხება 3 ოქტომბრის აქციას, თქვენ არაერთხელ გინახავთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ისეთ ფართომასშტაბიანი აქციები, რომლებიც ყოველთვის გამოირჩევა ხალხმრავლობით. ჩვენ ბოლო ასეთი ჰქონდა შეხვედრა ქუთაისში ჩვენ ამომრჩეველთან, პარტიული სიის ნაწილის პრეზენტაცია ჰქონდა და მაჟორიტარების წარდგენა, და ნახეთ, რომ 5000-ზე მეტი ადამიანი იდგა ქუთაისში. ორ დღეში დაიგეგმა ხომ ეს აქცია? ორ დღიანი დაგეგმვაც პრაქტიკულად არ ყოფილა, შეიძლება ითქვას, რომ აი ერთ დღეს, ერთ საღამოს, რომ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ქუთაისშიც ეს წარდგენა ყოფილიყო, უკვე მეორე დღე იყო მხოლოდ სამუშაო ორგანიზებისათვის და ნახეთ, რომ 5000-ზე მეტი ადამიანი მოვიდა ამ შეხვედრაზე. ჩვენ წარვადგინეთ დასავლეთ საქართველოს, წარუდგინეთ ჩვენი პარტიული სიის ნაწილი, წარუდგინეთ ჩვენი მაჟორიტარები სხვადასხვა საარჩევნო ოლქებში. ანალოგიურად ფიქრობთ, რომ თბილისში როცა გვაქვს აქცია მოწვეული, ეს უკვე წარდგენას არ შეეხება. საქართველოს პატრიოტთა ალიანსს არაერთხელ უთქვამს, რომ ნაციონალური მოძრაობა ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს. სამართლიანობა უნდა აღდგეს, პოლიტიკური შეფასება მიეცეს ნაციონალური მოძრაობის მოღვაწეობას და თუ ეს პოლიტიკური შეფასება, რეალური შეფასება იქნა მიცემული, თავისთავად ცხადია, იქვე ამოქმედდება უკვე სამართლებრივი ზომები იმ ადამიანების მიმართ, ვისაც დანაშაული აქვს ჩადენილი. ამიტომ ბატონო გოჩა, იცით რა მინდა გკითხოთ? პირველი აქცია პრაქტიკულად პატრიოტთა ალიანსის, სადაც ხელისუფლების მიმართ მოთხოვნები არ არის გაჟღერებული.
ეს რატომ პატრიოტთა ალიანსი უკვე თვითონ ემზადება ხელისუფლებაში მოსასვლელად? ეხლა ჩვენ როდესაც ვამბობთ რომ არანაც მოძრაობას, არა ქართულ ოცნებას ერთ-ერთი აქ იქნება მოთხოვნა, იმიტომ რომ ქართული ოცნება არის ის ძალა, რომელმაც მთელი 8 წლის მანძილზე მოატყუა ქართული საზოგადოება, არც ერთ რეალურ დაპირება არ შეუსრულა სამართლიანობის აღდგენის კუთხით, ვერავითარი კრედიტი ნაბიჯი ვერ გადადგა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კუთხით, არავითარი პოზიტივი და არც სურვილი და განწყობა არ ჩანს, ეკონომიკას ხედავთ ჩვენ რა მდგომარეობაშია, სოციალურ შეჯიბრებული ადამიანი, ათასობით ადამიანი ყოველდღიურად კიდე რაღაც არჩოს სახსრებს კარგავს და სიგარების ჭაობში ეფლობა და აი ეს ყველაფერი არის ქართული ოცნების დამსახურება, ქართული ოცნება დაკავებულია მხოლოდ იმით, როგორმე ძალაუფლება შეინარჩუნოს, როგორმე კოაბიტაციაში იყოს ნაციონალურ მოძრაობასთან და მის განშტოებებთან. მე ამას აღარც მალავენ, წინა არჩევნებზე თვითპირდებოდნენ სამართლიანობის აღდგენას, წელს ეს აღარ ის. ამიტომ ჩვენი მიზანი და ამ აქციის უმთავრესი მიზანიც არის რომ აი ეს კოაბიტაცია უნდა დამთავრდეს. აი ეს ნაციონალური მოძრაობის ბოგინი და ქართული ოცნება ქვეყნის მართლობაში უნდა დასრულდეს უკვე. ჩვენ ვამბობთ იმას რომ აი ეს მოჩვენებითი ვითომ ევროპელობა უნდა დასრულდეს და რეალურად უნდა გადავდგათ ჩვენ ნაბიჯები უკვე ევროკავშირისკენ, რეალური ნაბიჯები არის საჭირო. ჩვენ ვამბობთ რომ დღეს ქვეყნის გამოსავალი ქვეყნისთვის, თავ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობისათვის აუცილებელი არის სამხედრო მიუნხრობლობა. აღარ ვამბობთ, ადრე ვამბობდით სამხედრო მიუნხრობლობისკენ მოუწოდებდით საქართველოს ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას, რომ ამ კუთხით გადაედგა ნაბიჯები. ხედავთ რომ ქართული ოცნება ამ კუთხით ვერცერთ ამიჩს ვერ გადადგამს, ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში 31 ოქტომბერს საქართველოს მოსახლეობა მოგვცემს იმის საშუალებას ჩვენ და იმდენი გვექნება ხმა რომ მოვალთ ქვეყნის მართვაში შევძლებთ იმ მიზნების აღორძინებას რასაც ყია ქმედით ნამიჯების გადადგმა ტერიტორიული მთლიანობის კუთხით, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაზე ზრუნვა, სამხედრო მიუკრობლობის კუთხით ზრუნვა, სამართლიანობის აღდგენა, დამნაშავის დასჯა, ქვეყნის ეკონომიკის განვითარება, სიღარიბიდან, სიდუხჭირიდან, უსახკარობიდან ჩვენი მოსახლეობის გამოყვანა და ზოგადად უკეთესი ყვალინდელი დღის შექმნა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ლობისტვის. ამიტომ ეს განაცხადი იქნება ძირითადად იქ გაკეთებული 3 ოქტომბერს 5 საათზე, ამიტომ მე მინდა მოუწოდო საქართველოს მოსახლეობას ერთად დავდგეთ, ერთად ვთქვათ, რა გვინდა ჩვენი ქვეყნის უკეთესი ყვალინდელი დღისთვის და ერთად ვიზრუნოთ ამ მიზნის განხორციელებას. ორი ზარია მაყურებელი თუ რადიომსმენელი მივიღოთ ეთერში. გამარჯობა, გისმენთ, შეგიძლიათ ისაუბროთ. გამარჯობა. გესალმებით. ვარ ხელი მომხრე გული და სულიც მივეცამები ბატონ გიორგის, მაგრამ მას რამ ორის ხიტხი ძირითადად ერთი პარლამენტში რატო აყენებენ საკითხს საქართველოს მოქალაქე ყველა მოქალაქე მათ შორის აწიოს ერთ ადგილი და 4 წელიწადში ერთხელ სავალდებულო რო გახდეს არჩევნებზე მისვლა 4 წელიწადში ერთხელ შეიწუხოს თავი და მივიდეს სულ ყველა ვისაც რა თქმა უნდა შეუძლია ფიზიკურად ეს. მადლობა დიდი, დიდი მადლობა, გასაგებია თქვენი შეკითხვა. კიდევ ერთი ზარია და შემდეგ უპასუხოთ ბატონო გოჩა. გამარჯობა, გისმენთ. თქვენ ეთერში ხართ, შეგიძლიათ ისაუბროთ. გამარჯობა. გამარჯობა. აი ამ შემთხვევაში ჩვენ რა შრებით სხვა სულ ამერიკის შეერთებული შტატებმა ევროკავშირმა და ჩვენ სამეზობლომ სასომხეთმა და ასე შეგვიძლია მოულოცოს აი ამ ვირთხებს გამარჯვება. მადლობა, თუ თქვათ აი ეს რაღაცა მოხდება. ხელისუფლებას გულისხმობს ბატონი, თუ კი ლეგიტიმურად ჩათვლიან არჩევნებს, სადაც ქართული ოცნება გაიმარჯვებს. მოდი მე თანამდებობით დავიწყებ მაშინ. კი, ჯობია სამეზობლო არჩევნებით პირველ მაყურებელს, ვინც დასვა არჩევნებში სავალდებულო მონაწილეობის საკითხი, მინდა უთხრა ბატონს, რომ სრულად ვეთანხმები მის პოზიციას და საქართველოს პატრიოტთა ალიანსი უკვე წლებია ხელისუფლებისგან ითხოვს, რომ
არჩევნებში მონაწილეობა გავხადოთ სავალდებულო. საკონსტიტუციო კონსტიტუციაში შესატანი ცვლილება არის. ეს საკითხი არაერთხელ დასმულა ჩვენს ფართომასშტაბიან აქციებზე. გარდა ამისა, ჩვენ გვქონდა პროტესტის უკიდურესი ფორმაც, შიმშილობაც იყო პერიოდი, როდესაც რამოდენიმე მოთხოვნა ერთად იყო ჩამოყალიბებული და მათ შორის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო არჩევნების სავალდებულობა. ეს თემა ჩვენ არ მოგვიხსნია დღის ეს რიგიდან, უბრალოდ უნდა გითხრათ, რომ საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფალი ქართული ოცნება არ იყო მზად იმისათვის, რომ ასეთი ცვლილება ქვეყნის უზენაეს კანონში, საქართველოს კონსტიტუციაში შესულიყო. ეს მზაობა ხელისუფლებამ ვერ გამოაცხადა მზაობა მან სრულად პროპორციულ სიაზე გადასვლისიც და მიჩუმეტეს ვერაცხადებდა ასეთ მზაობას. ამიტომ რეალურად აზრს კარგავდა მხოლოდ ეს მოთხოვნა და ისევე როგორც სხვა საკითხებთან დაკავშირებით, ჩვენ ხელისუფლებას ადრე ეკონომიკასთან დაკავშირებით მოუწოდებდით, სხვადასხვა მიმართებაზე მოუწოდებდით, მცირე ბიზნესის განვითარების, სამხედრო მიუმხრობლობა, ქვეყნის საგარეო კურსის სხვაგვარად კედვისაკენ, ეხლა უკვე ეს მოწოდება ხელისუფლების მიმართ აღარა გვაქვს. თვლით, რომ ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში და ჩვენ შევძლებთ კონსტიტუციაში ცვლილების შეტანას, ჩვენ შევძლებთ იმას, რომ სავალდებულობა არჩევნებზე მისვლისა იქცეს ქვეყანაში ნორმად. ეს არ იქნება თავისთავად სხადია სისხლის სამართლის თუ რაღაც ისეთი ზედმეტი ტვირთით პასუხისმგებლობის, მაგრამ უფრო მეტად, რომ გაიზარდოს პასუხისმგებლობა იმასთან დაკავშირებით, რომ 4 წელიწადში ერთხელ თუ 2 წელიწადში ერთხელ თვითმმართველობის არჩევნებზე იქნება ეს თუ საპარლამენტო არჩევნებზე მოქალაქემ თავის მოქალაქეობრივი ვალი უთუოდ მოიხადოს და მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში, თუ მას ფიზიკურად ამის საშუალება აქვს, ჯანმრთელობა უწყობს ხელს რეალურად და ქვეყანაში არის ის და შეუძლია მისვლა, აუცილებლად უნდა მივიდეს. ეს მოთხოვნა იქნება წინააღმდეგ შემთხვევაში, თავისთავად ცხადია, გარკვეული სანქციები იქნება. და სანქციები არ იქნება ძალიან ძიმედ, ესე რა თქმა უნდა, სახს არ გაუყიდიან ადამიანს, თუ არჩევნებზე არ მივიდა. მაგრამ უნდა იყოს რაღაც სიმბოლური. რა თქმა უნდა, რაც შეეხება პირველ კითხვას, ესეთი არის პასუხი და მართლაც ხარს უჭერ ბატონის წინააღმდეგას. რაც შეეხება მეორე შეკითხვას, თუ კი 31 ოქტომბრის შემდეგ ჩვენ ვნახავთ, რომ ამერიკა და ევროპა ულოცავს გამარჯვებას ქართულ ოცნებას იმ პირობებში, თუ არჩევნები ჩატარდება ყოველგვარი წესების დარღვევით. მინდა გითხრათ, რომ არ არის გამორიცხული, რომ ქართულ ოცნებას, ოცნების მიერ ჩატარებულ არჩევნებს მიესალმოს ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, ზოგადად ევროპა, ზოგადად დასავლეთი. ეს იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება გონს მოეგება და არჩევნებს ჩაატარებს მეტნაკლებად გამჭირვალედ, თავისუფლად, სამართლიანად, იმ პირობებში, რაც არის დღეს საარჩევნო ველი, ამის საშუალება სრულად არ იძლევა. ესიც ქართული ოცნების დამსახურებაა, მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ ქართული ოცნება გოლს მოეგება, თავს დაანებებს ზეწოლის მექანიზმებს, ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენებას. ეს ხდება უკვე, ეს უკვე ხდება და არჩევნებში ახლა ჩვენ ვხედავთ ამის ფაქტებზე ბევრზე შეიძლება საუბარი, ბევრი მიმართულებით ამ კუთხით. ეს უკვე ხდება, მაგრამ თუ გონს მოეგება და ნორმალურ არჩევნებს ჩაატარებს, თავისთავად ცხადია მიესალმება ამას სრულად დასავლეთი, მაგრამ ეს ვერ იქნება ამ შემთხვევაში, ასეთი სამართლიანი არჩევნების შემთხვევაში ვერ იქნება მილოცვა ქართული ოცნებისთვის გამარჯვების, იმიტომ რომ სამართლიან ნორმალურ არჩევნებში ქართული ოცნება ვერ გამარჯვებს. კი, ბატონო გოჩა, ძალიან ხშირად ისმის პატრიოტთა ალიანსის მიმართ შეკითხვა, რომ 31 ოქტომბრის შემდეგ როგორ აპირებთ თქვენ დაიცვათ თქვენი ხმები. ვინც ამ კითხვას სვამს, ბუნებრივი არის დარწმუნებული იმაში, რომ პატრიოტთა ალიანსის გამარჯვების შანსი აქვს და იმის ანალიზით შეუძლია მოქალაქეს, რომ თქვა შეიძლება გაყალბება მოხდეს და აი ეს ძალადობა და მოსყიდვა, როგორც თქვენ ბრძანეთ, და დარღვევებით ჩატარდეს არჩევნები. ოცნების ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ არჩევნები როგორმე გააყალბოს, მაგრამ რეალურია ისიც და რეალობაა, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის რეიტინგი მაღალია, ძალზედ მაღალია. ამას ადასტურებს ჩვენს მიერ 1,200,000-ზე მეტი ადამიანის გამოკითხვა და ამის პლებისციტია 1,200,000. პრაქტიკულად პლებისციტია, უბრალოდ ამ ტერმინის ხმარება ამ გამოკითხვასთან დაკავშირებით არ შეიძლება, თორემ შეიძლება რომ ასეთ შედარებას მოვიყვანოთ და ამას ხედავს საზოგადოების დიდი ნაწილი, იმიტომ რომ 1,200,000 ადამიანი, აი ეს ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლებია გამოკითხული, რომელმაც თავისი პოზიცია დააფიქსირეს, რომელიც კვლევაც ნათლად ადასტურებს იმას, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსია პირველ ადგილზე, ასე რომ არ არის
გამორიცხული ის რომ ჩვენ თავისთავად ცხადია გამიმარჯვოთ, გამიმარჯვებთ უთო დამარჩენებში თუ ოდნა მაინც შენარჩუნებული იქნება სამართლიანობა, თუ ტოტალურ გაყალბებას არ ექნება ადგილი და თუ გაყალბებას ექნება ადგილი, ჩვენ შევძლებთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი დღეს ამ წინა საარჩევნო კამპანიის დროს 2020 წელს სულ სხვა პოლიტიკური ძალა, უფრო მობილიზებული პოლიტიკური ძალა, უფრო ძლიერი პოლიტიკური ძალა, უფრო მეტინდობით აღჭურვილი პოლიტიკური ძალა ჩვენი საზოგადოებისგან, ჩვენი ამომრჩევლისგან, ჩვენი მოსახლეობისგან, რომელსაც საარჩევნო ადმინისტრაციაში ყავს თავისი კომისიის წევრიც, ყავს თავისი წარმომადგენელიც, ამიტომ მეტი აქვს საშუალება იმისა, რომ ჩვენს მიერ მოპოვებული ხმები დავიცვათ და რეალურად ჩვენ შევძლებთ ამ ხმების დაცვას და ჩვენი წინა საარჩევნო კამპანიის გამარჯვებამდე მიყვანას ქართულ საზოგადოებასთან ერთად, თუ ქართული ოცნება მაინც ტოტალურად გააყალბებს ამარჩევნებს, ყოველ შემთხვევაში იმასაც შევძლებთ ჩვენ საქართველოს მოსახლეობასთან ერთად, საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად, რომ ამარჩევნების ლეგიტიმაციის პრობლემა დაუდგეს ქართულ ოცნებას, დაინიშნოს რიგ გარეშე არჩევნებს და იმარჩევნებზე უკვე დამერწმუნდეთ, რომ პრაქტიკულად ერთ ხმასაც ვერ წაიღებს ქართული ოცნება და სრული გამარჯვება იქნება ისევ და ისევ პატრიოტთა ალიანსის, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობა არც არის და ვერც იქნება მზად იმისათვის, რომ ნაციონალურ მოძრაობას და მის განშტოებებს მისცეს იმდენი ხმა, რომელიც მათ მისცეს საშუალებას რაიმე ფორმით ქვეყნის მართვაში მოდის. პრინციპში მთავარი ისიც არის, რომ ხალხმა არჩევნებამდე გამოხატოს მხარდაჭერა პატრიოტთა ალიანსის მიმართ, რომ უკვე შემდეგ 31 ოქტომბერს აი ბევრი დარღვევა ვეღარ გაბედოს ხელისუფლებამ და ამისთვის ბრწყინვალე საშუალებაა 3 ოქტომბრის აქცია თავისუფლების მოედანზე 5 საათზე და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ტელევიზორთან, ანუ ობიექტივის პირდაპირ ეთერში არავინ არ დაელოდება ამ აქციის ნახვას და ყველა იქ იქნება, ვინც ახლა გვისმენს და გვიყურებს და მხარს დაგიჭერთ თქვენ იმ ბრძოლაში, რომელიც ყველასთვის მისაღებია, არა ნაციონალურ მოძრაობას და ეგრეთ წოდებულ ევროპულ საქართველოს. როდესაც ამ ლოზუნგს ჩვენ ხმარობთ, მაშინ გვახსენდება პატრიოტების რეზოლუცია, რომელსაც ხელი მოაწერა 900,000 ადამიანმა და ისევ ბევრად მეტი ეთანხმებოდა, დარწმუნებული ვარ. ზარია მაყურებელი თუ რადიომსმენელი რეკავს, გისმენთ, გამარჯობა, შეგიძლიათ ისაუბროთ. გამარჯობა, ბატონო ილია, გესმით ჩემი ხმა? დიახ, ისმის, ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობა ეთერში შემოყვანისთვის, იმიტომ რომ წინა საპარლამენტო არჩევნებიდან მოყოლებული სწორედ ბატონ გოჩასთან მინდოდა ამ შეკითხვის დასმა და ახლა ეს საშუალება მომეცა. მაინტერესებს ბატონო გოჩა, წინა საპარლამენტო არჩევნების დროს, როდესაც ძალიან დიდი შანსი ჰქონდათ ხელისუფლებაში მოსვლისათვის და ამისათვის თითქმის მთელი საქართველოს მოსახლეობა მხარს გიჭერდათ, მაშინ როდესაც გაყავდა რა თქმა უნდა ჩვეულების სამებრ არჩევნები, პატრიოტთა ალიანსის ლიდერები საერთოდ არ ჩანდნენ, გავიდა არჩევნებიდან რამდენიმე დღე და მხოლოდ შემდეგ თქვენ გამოვრდანდით ეთერში და გამოაცხადეთ, რომ თურმე ჩვენ უნდა მივიღოთ რეალურად ის შედეგები, რომელიც ესკომ დადო და რა თქმა უნდა ეს შედეგები იყო გაყალბებული. მაინტერესებს, მე ნამდვილად არ ვარ ნაციონალ, მე ვარ თქვენი მხარდამჭერი, რას აპირებს წელს თუ მაგალითად გაყალბა არჩევნები, რეალურად რას აპირებს? დიდი ამაზე უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ აუცილებლად გაგცემთ ბატონი გოჩა პასუხს კიდევ ერთი ზარია და შემდეგ უკვე ბატონ გოჩას დაუთმობთ დროს. გისმენთ, გამარჯობა. ისაუბრეთ, ტელევიზორს უნდა ჩაუწიოთ ხომ, გახსოვთ არა, როდესაც ეთერში. ალო, გამარჯობა. დიახ, გამარჯობა. დიდი პარტიის შემეთ მე ვესალმები თქვენს თომას. ერთი პატარა გადახვევა მინდა ბატონო ილია, თუ შეიძლება. რამდენიმე წლის წინ ჩემს მეგობარს დაესივნა ცხვრის ძაღლები და დაგლიჯეს და აფრიტეს ხუთი ძაღლი, ექიმებმა ძლივს გადაარჩინეს. გუშინ წინ ორშაბათს მე ვნახე ასეთი სურათი ზუსტად ტელეპირველში, როცა მიწეული იყო სოსო სათბერაშვილი. ლეროსთან მომადგენელმა ისე დღეში ჩააგდესო, კაცმა აღარ იცოდა რა ეკნა, დაესივნენ და 1000 სიჩუმელი და მოუხდნენ თემაზე, თითქმის გადავიდნენ და არ ვიცი როგორ გაუძლო ბატონმა სოსოვ ამ შემოტევას. სულ ასე უტევენ დღესა, უსმენდი იმას, რა ქვია, ნაციონალების შეკრებას ტელეპირველზე, მეხუთე არხზე, მეცხრე არხზე, მეთორმეტეზე, მეცხრამეტეზე, ყველგან იყო იმათი განხილვა და ამ პატრიოტებს როგორ გადაუდგენ, რომ არც ერთი ტელევიზია არ აშუქებს მაგათ საქმეს, რომ მაგათ მოწოდებებს და მაგათ სურვებს, რომ საქართველომ გზანახოს წესიერი და არ ვიცი რა გაგუყვანოს სამშვიდობაზე.
მადლობა დიდი ზარისთვის. ყველაზე სამწუხარო ალბათ ის იყო, რომ მიკროფონს უთიშავდნენ ბატონ სოსოს და მისი ოპონენტების ხმა თუ კარგად ისმოდა, მისი ხმა არ ისმოდა ეთერში, რას პასუხობდა მოწინააღმდეგეებს. დავიწყოთ პირველი შეკითხვით, 2016 წელს მართლაც იყო ასეთი ხალხი? 2016 წელს. ჯერ კიდევ 2015 წელი იყო, როდესაც საგარეჯოში ჩატარდა ბულგარეთში არჩევნები და ჩვენ რეალურად თვითმართველობის არჩევნებს თუ არ ჩავთვლით, პატრიოტთა ალიანსმა თავის გენერალური მდივნით პირველად მიიღო ამ არჩევნებში მონაწილეობა საგარეჯოში და ნახეთ ტოტალურად გაყალბებული არჩევნები ქართული ოცნებისგან. იმ დონეზე, რომ კონსტიტუცია დაარღვია ქართულმა ოცნებამ, ეს იყო პირველი გაყალბება მათგან რეალურად არჩევნების, როცა დაჭირდათ, მაშინ გააყალბეს. მანამდე არ ჭირდებოდათ ესეთი გაყალბება. ალბათ ახსოვს საზოგადოების ნაწილს მაინც, რომ საჯარისო ნაწილები შემოიყვანეს საგარეჯოში და პრაქტიკულად მიაცემინეს ხმა ქართული ოცნების კანდიდატის სასარგებლოდ. დაირღვა კონსტიტუცია, რატომ ვამბობ, ამ ადამიანებს, ვინც იქ შემოიყვანეს საგარეჯოში და ხმა მიაცემინეს ქართული ოცნების კანდიდატისთვის, უკვე მონაწილეობა ჰქონდათ მიღებული არჩევნებში, იგივე პარლამენტის, იმ მოწვევის პარლამენტის არჩევნებში და თავიანთ რაიონებში, ეს ქედა იქნებოდა ხულო, იმერეთი, გურია თუ კახეთი, არჩეული ყავდათ თავისი მაჟორიტარი კანდიდატი. ესე იგი, გამოვიდა, რომ 526 იყო თუ 56, აღარ მახსოვს ეს რიცხვი ახლა ზუსტად, ასეთი ადამიანი გამოჩნდა საქართველოში 546, რომელსაც სხვებისგან, მთელი აი მილიონობით ადამიანისგან განსხვავებით, ორი ხმის უფლება აღმოაჩნდა. ჩვენ ყველას ერთი ხმის უფლება გვაქვს კონსტიტუციით და მათ გაუჩნდათ ორი ხმის უფლება. ამიტომ კონსტიტუცია დაირღვა. აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ იარ მოღალოს 12 უბანი ტოტალ ლად გააყალბა ხელისუფლებამ და ნახეთ გაყალბებული არჩევნები, ნახეთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ფართომასშტაბიანი აქციები, ნახეთ პროტესტის უკიდურესი ფორმა, ამას მოყვა 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები, სადაც ჩვენ გაცილებით მეტი გვქონდა რეიტინგი, გაცილებით მეტი გვქონდა მოსახლეობის მხარდაჭერა, რეალურად მეტი გვქონდა ხმა, მაგრამ საარჩევნო ადმინისტრაციებში ვერ ვიყავით წარმოდგენილი ისე მძლავრად, როგორც ახლა ვართ წარმოდგენილი. შესაბამისად, იქ გარკვეულწილად ვერ შევძელით ტოტალურ გაყალბების პირობებში. ხალხიც არ იყო, მე მგონი მზადრო, აი არჩევნების შემდეგ გასული იყო და კი ბატონო, ხმების შესაბამისად დაცვა, შემდეგ უკვე ჩვენ ჰქონდა საპროტესტო ტალღა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ვერ დავინახეთ საზოგადოების მზაობა იმისათვის, რომ ქართული ოცნების წინააღმდეგ აი ამ გაყალბებების გამო სრულად გაელაშქრა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ გარკვეული ნდობის მანდატი 2016 წელს სრულად არ ჰქონდა დაკარგული ქართულ ოცნებას. დღეს ჩვენ ვხედავთ ბანკროტ ქართულ ოცნებას, საქართველოს მოსახლეობისგან ნდობა დაკარგულ ქართულ ოცნებას, რომელიც თუ არჩევნებს გააყალბებს, ამას უკვე ქართული საზოგადოება, არ ჩვენ, ჩვენი პოლიტიკური ძალა, არც საერთაშორისო თანამეგობრობა არ აპატიებს. ქართული ოცნება 2016 წელს სულ სხვა იყო, ჯერ კიდევ განასხვა თავისი ბუნებით, მაგრამ უბრალოდ ჯერ კიდევ ჰქონდა ადამიანებს იმედი იმისა, რომ ქართული ოცნება რაღაც ღირებულ შექმნიდა, კონს მოეგებოდა იმ კოაბიტაციის რეჟიმს და ამთავრებდა სამართლიანობის აღდგენისკენ ნაბიჯს გადადგამდა და გოლბოლო ეკონომიკურადაც რაღაც ქვეყნის მიხედვას დაიწყებდა, სოციალურ სფეროსაც მიხედავდა როგორმე, მაგრამ ეს იმედი საერთოდ გაქრა, იმიტომ რომ წლებმა, ესე წლებს, როცა აძლევენ ამა თუ იმ ხელისუფლებას საზოგადოება იმისათვის, რომ მათი პრობლემები გადაჭრას და ეს პრობლემები არ წყდება, ყოველი წელი უკვე ხელისუფლებასგან აშორებს საზოგადოებას, ყოველ შემთხვევაში იმედები იქრება და ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ აი იმ კვლევები, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელმაც სადღაც აპრილ-მაისში აჩვენა, რომ 11.16% ჰქონდა ქართულ ოცნებას, ახლა ისინი კი გვეუბნებიან, რომ 56 და 58% აქვთ თავიანთი. ჩვენ მალე ახალ ნაკაცველოდებით ახალ შედეგებს გამოკითხვისა, ხო? ჩვენ თავიდან რომ ნახეთ, ეს იყო პირველი ნაწილი. კი, მე მინდა გითხრათ, რომ აი წინასწარ მოვლენებს არ გავასწრებ, მაგრამ დიდად ქართული ოცნება ვერ დაიკვეთნეს. უბრალოდ მარტივად ვამბობ, ბუნებაში არ ხდება ისე, რომ 11%-იანი პოლიტიკური ძალა თუ რაღაც რევოლუციურად გარდამტეხი მოვლენა ქვეყანაში არ არის, რომ 11%-იანი ძალა 56-55 გახდეს, 5-10 მოიმატოს რეიტინგი, ასეთი არ ხდება. ამიტომ ქართულ ოცნებას არც 55 აქვს რეიტინგი და არც 25 რეალურად. ხო, აი მუდმივად აქვს, რომელიც არ ყოფნის მას არც დამოუკიდებლად ქვეყნის მართვაში მოსვლისთვის და რეალურად ის
ფაქტობრივად დარჩება მმართველობის გარეშე. რაღაც დოზით ალბათ პარლამენტში იქნება, რაღაც კვოტით იქნება პარლამენტში, მაგრამ ეს არ იქნება საკმარისი იმისათვის, რომ უბრალო უმრავლესობაც ან მასთან მიახლოებული რაოდენობა ყავდეს. აი, რა კამპანიის ნაწილია ის, რომ ჩვენ კვირა არ გავა ისე, რომ ახალი სოციოლოგიური კვლევები არ ვიხილოთ? მეორე კითხვასაც უპასუხოთ, მაგრამ ეს ნაწილია ერთგვარი ქალბატონის მიერ დასმული შეკითხვისა, რომელიც მედიის მხრიდან პატრიოტების ბლოკადას უკავშირდება. ესეც ყალბი ცრუ ინფორმაციების გავრცელების ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითია და პლუს ამას კვლევითი ორგანიზაციებიც ცალკე ატყუებენ მედიის მეშვეობით ხალხს. აი, მთლიანობაში ეს რომ შევარჯამოთ ფეიკ კამპანია, ზუსტად ამ სიტყვებს იძახის გამუდმებით ამერიკის პრეზიდენტი, როდესაც აფასებს მისი კონკურენტების თუ ტელეკომპანიების მუშაობას, რომ ისინი სიცრუეს ამბობენ ჩემ წინააღმდეგ, ფეიკ ნიუსია ესო, ამბობს ტრამპი. ეხლა მოდით ეს შევარჯამოთ, შეიძლება ასოც მოვსრე ვარ, უკვე წლებია ვამბობთ, კაც, როდესაც NDI აირაი ჩვენთან კვლევებს ატარებს და ამას დაემატა უკვე რუსთავი ორის დაკვეთით, ივედის დაკვეთით, სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც ესეთ კვლევებს აწარმოებენ და შემდეგ ყოველ კვირაში გვიცხადებენ ისეთ შედეგებს, რომ ერთმანეთისგან განსხვავებულიც არის რადიკალურად ისინი, ვის როგორ უნდა, ვინ რომელი პოლიტიკური ძალის მომხრეა, ხელისუფლების მომხრეების დაკვეთით ჩატარებული კვლევები სხვა შედეგს გვაძლევს, იქეთ უკვე ნაციონალური მოძრაობის და მისი განშტოებების დაკვეთით ჩატარებული კვლევები სულ სხვა მონაცემებს გვაძლევს იმდონეზე, რომ თავად ქართული ოცნებაც აირია და იმედის დაკვეთით ორკვირიან მონაკვეთში ორი კვლევა რო ჩაატარა, რადიკალურად ისეთი განსხვავებული შედეგები დაწერა, რომ ისეთი უბრალოდ არ ხდება. ან პირველი კვლევა აყოფილა აბსოლუტურად ცდარი, ან მეორე, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ყველა ეს ცდარია, ყველა ემსახურება იმ მიზანს, რომ როგორმე საზოგადოებრივი აზრით მანიპულაცია მოახდინონ. ნაწილობრივ, მე მგონი, ახდენენ კიდეც ნაწილობრივ. ეხლა საზოგადოების ნაწილი იჯერებს იმას, რომ ეხლა ყველა ტელევიზია, ყველა სატელევიზიო არხი რომ იმას უცხადებს, რომ თურმე ქართული ოცნების რეიტინგი სადღაც მაღალია და 50%. არა, და ყველა არ სწავს რეალურად ერთი მფლობელი, ერთის მხრივ ნაციონალური მოძრაობა, მეორეს მხრივ ქართული ოცნება. კი ბატონო, ამას ჩვენ ყოველდღურად ხვდებით, როგორ ხდება ჩვენი დაბლოკვა სხვადასხვა სატელევიზიო ეთერებში იმ დონეზე, რომ იმედმა და სხვა სატელევიზიო არხებმა, იმედის მაგვარი ვინც არის და ერთ მფლობელიც ხელში, იმ სატელევიზიო არხებმა ჩვენი უფასო სარეკლამო ოღონდ რომელიც მოპოვებული გვაქვს და კანონით ევალდებული იყვნენ, რომ ჩვენი რეკლამები გაეშვათ, რაღაც თითიდან გამოწოვილ თითიდან გამოწოვილ არგუმენტებს ასახელებდნენ და ეს რეკლამებს არ უშვებდნენ, რეკლამებს გვეუბნებოდნენ, რომ აი ეკრანის 25% არ უკავია თქვენს ამოსაცნობ, ვთქვათ იმას, წინა სააგიტაციო ამოსაცნობ, რვიანს, პარტიის დასახელებას, საარჩევნო სუბიექტის დასახელებას და შემდეგ. კომისია თქვენს ვიდეო რგოლებს რომ აკონტროლებს. არა და გაზომვა ჩვენც ვიცით, ამისი და დავინტერესდით, თქვი რა ხდება ეს 25% მართლა არ უჭირავს, არის თუ არა? დაახლოებით 38-40% მაინც ეკავა ეკრანის, მაგრამ ხლა ურჩიე რომ უნდა შეხვიდე სამართლებრივ დავაში მათთან, მათი მიზანი იყო როგორმე დრო გაეწელათ და ჩვენი სატელევიზიო რეკლამები არ გასულიყო, შემდეგ რამოდენიმე დღის შემდეგ თუ კვირის შემდეგ დაუდასტურებ, რომ ეს ასე არ არის და ექსპერტის დასკვნა უნდა არსებობდეს, მაშინ ასე შემდეგ, აი ეს ყველაფერი, ეს პროცედურები გაიწელებოდა და მათი მიზანიც იქნებოდა განხორციელებული. ამიტომ ჩვენც ისე როგორც დამყოლ პოლიტიკური ძალა ვთქვათ, წავედით იმას, რომ კიდე გავზარდეთ და თუ არ ვწდები 50%-ს ავწდით. ეხლა 25-ის ნაცვლად რომ აი ამ ამის გამოცხომარჩივია. ახლა ამას დარდობენ, ალბათ უკვე ეხა ძალიან დიდად ჩანკათ ეკრანზე. ამიტომ ეს არ ახალია ჩვენთვის, ეს არის საზოგადოებრივი აზრით მანიპულირება, თან ამ კვლევების სანდოობა ყოველთვის დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ, იმიტომ რომ არც მეთოდოლოგიაზეა საუბარი, ველიხში შემთხვევაში ერთ და იგივეა, სადაც სურთ ამოს გონი არც ატარებენ კვლევას, ისე აცხადებენ საერთოდ. მე არავინ მინახავს ჯერ NDI-ს და AIRAI-ს კვლევის ობიექტი გამხდარიყო, თვითონ რესპონდენტი ყოფილიყო მათი ასეთი ადამიანი, არც გვინახავს რომ ვინმე გამოეკითხოს. გარდა ამისა, ისეთ ფაქტორები, აი თუნდაც შედარებას რომ ვახდენ, 1500-2200 კაცს კვლევას ატარებენ, თვითონაც ხადებენ რომ ვატარებთ და 1200000 კაცს
მონაცემი გვაქვს აღებული, რა განწყობა აქვს. და რაც არ უნდათ დაიჭერონ. ფიქსებულებების არსებობის მიუხედავად. ამის გაგონებაც არ უნდათ და ვეუბნებით რომ 850000-ზე მეტი, ალბათ უკვე 900000-ზე მეტი გვაქვს აუდიო ჩანაწერი და ამას ვაჩვენებთ, შეგვიძლია გადაცემა. გადავეცით კიდეც ევროკავშირის ელჩს მივეცით, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს მივეცით ეს საჯარო ინფორმაცია, რაც შეიძლება ყოფილიყო. მივეცით ეს ინფორმაცია, რომ გვაქვს ესეთი ჩანაწერი, რომელიც უნიკალურობაზეც პრეტენზია გვაქვს, იმდენად რომ ნამდვილად ვიცით, რომ ეს ადამიანები არიან ისეთი ხალხი, ეს პარტიები იქნება თუ ტელევიზიების ნაწილი, რომლებიც თავს დებენ იმაზე, რომ თითქოს არიან დასავლურები, პროევროპელები, არა და თავიანთი ქმედებებით და საქციელით სრულებით საპირისპირო საკეთებენ. ევროპელობა საერთოდ არ ნიშნავს იმას, რომ განსხვავებული აზრის მიღება არ შეგეძლოს. ამ ტელევიზიებს კი აი რომ შეეძლოთ, კიდევაც დაგიჭერდნენ, კიდევაც აკრძალავდნენ. ამ პარტიებს რომ შეეძლოთ, საერთოდ მოხსნიდნენ არჩევნებიდან პატრიოტთა ალიანსს და ეს ზედაპირზე ჩანს, ეს დაფარულიც არ არის. აი ბატონი სოსო შატმერაშვილის ეთერში ყოფნის მაგალითი რომ მოიყვანა თალბატონმა. სოსო შატმერაშვილის თემა, აი გუშინ წინდელი ეს თემა, რომ ნახოთ უბრალოდ აშკარად ჩანდა როგორ სვავებივით და ესე მართლა ყოჩახ სოსოს რომ გაუმკლავდა მათ და რეალურად ის წონასწორობიდან არ გამოვიდა მის მოთმინებასაც ყოჩახ და მის ერუდიციასაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გარდა ამისა ჩვენ არაერთი ფაქტი გვინახავს ასეთი. აი თუნდაც ჩვენი აფხაზეთში ვიზიტი როცა შედგა კალბატონ ირმაინაშვილის, გიორგი ლომიას, ჩვენ ხატი შევწირეთ ილორის ტაძარს, ღვთისმშობლის ხატი, რომელიც შემდეგ ილორის ღვთისმშობლის ხატად წოდებული გახდა და ყველას ახსოვს ალბათ შემდგომ განვითარებული მოვლენები. მეორე, მესამე დღეს დაგვიწყეს იმ კარცაცხში გატარება, მეც მომიწია სხვადასხვა სატელევიზიო ამ პოზიტივის გადაფარვა უნდა დააც. ამ პოზიტივის გადაფარვა ეს იყო, მე ვთვლი რომ ეხლა არ მინდა რომ აი მტაე მტერი და რაღაც ესეთი მანტია ვინმეს მოვასხა, მაგრამ მათი ქმედება ბუნებრივად ქვეყანას და ქვეყნის იმიჯს და ქვეყნის ყოველდღიურ დღეს აზარალებს და თუნდაც იმ პროცესს, რასაც ჩვენი შერიგების აქვია თუ რასაც ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აქვია. მაგრამ თავარი რა იყო? აი სატელევიზიო არხებზეც მე როცა მივედი ხო, ჯერ ირმას ხედავდი, გიორგის ვთქვათ, ვისაც უწევდა, მეც ჟურნალისტი გვერდით ის ანჩართვაზე ხარ და ხედავ რომ ჟურნალისტი არ ჟურნალისტობს, მხარია პირდაპირ და მიცხადებს კიდეც, როცა ვეუბნები მხარეთ, ნუ იკეცი, ჟურნალისტად იყავი თქვა, ვიქნები მხარე და აი მესამე დღიდან უკვე ჯერ კიდე ხატი როცა ილორის მხარე შეიძლება იყოს ჟურნალისტი, მაგრამ ბოროტი მხარე არ უნდა იყოს. როდესაც კითხვას მისვამ, არ უნდა მაცადო პასუხი რაღაცნაირად. აი ხედავთ რომ ხატი ისევ ილორის ტაძარში იყო დაბზანებული, მთელი სამი კვირის მანძილზე იყო, იქ იყო და მესამე დღიდან ეთერებში ხედავდი გახარებულ ჟურნალისტს. აი ხატი ხო დაგიბრუნეს, ხო და არავის ჰქონდა ხატი დაბრუნებული, არავის არ წამოუღია იქიდან, არ გამოუძანებია და ესენი უკვე ზეიმობდნენ იმას, რომ დაგიბრუნებენ. და ხაცზე საუბრისას ირონიულად ეღიმებოდათ ესეც. კი ბატონო, აი ეს დამოკიდებულება ნახეთ, არა და საერთოდ არ აინტერესებდათ ეს განწყობები. მერე კიდე აი რაღაც ის გამოგონილი თემა რომ გააავრცელეს რუსეთთან დაკავშირებით და ფარატინა ფურცელზე დოკუმენტი ამას ფიცებით ფორმით იზარდა სხვადასხვა ტელევიზიაში, როცა ფარატინა ქაღალდი იყო და არავითარ გაგვინაცხენდება მაყურებელი თუ რადიომსმენელი, რომელიც ხაზზე იცდის, გამარჯობა, გისმენთ, შეგიძლიათ ისაუბროთ. გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ. მოდი გიხდით რომ გალოდინეთ, შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი. კარგით, მომდევნო მაყურებელიც ხაზზეა და მას დაუთმოთ მაშინ ეთერი, თუ არ არის კომუნიკაცია. გისმენთ, გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ ბატონო, ეთერში ხართ. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის. მოგესალმებით ყველას. სულ სიგეთ და ბედნიერება თქვენთან და ერთი რაღაც მინდოდა მე თქვა თქვენთვის. დიახ, დიახ. გისმენთ ბატონო, გვითხარით? აი 2012-ში რო იყო ხალხი თბილისელებს ვენაცვალე მე 2012-ში რო გამოვიდნენ სამართლიანობის დასაცავად, მოდი მოუწერდოთ იმ ხალხს, ჩვენ თუ დაგჭირდება გონია ეს თავრობა მაინც გააკეთებს გახალბებას და რაღაცა და დიახ, დიახ, გისმენთ ბატონო, ნუ დაელოდებით ტელევიზიაში თქვენი ხმის გადაღებას. აი რა მინდოდა,
რომ იმ ხალხს მოუწოდო მაშინ რომ მოიქცნენ ნორმალურად, აი ისევე გააგზავნონ და გამოვიდეთ რა, გამოვიდეთ. ახლა რატომ უნდა გელოდოთ იმას, რომ არჩევნებს გააკავებენ რაღაცა? გამოვიდეთ და ახლავე უცხრათ იმას, არა, არ არის ისინი საჭირო აქ. მადლობს, დიდი მადლობა თქვენს ზარებს. აი ტელემაყურებლის პათოს მართლაც მოუწოდებ ყველას, უნდა დავდგეთ ერთად, იმიტომ რომ აი 2012 წელი ქართული ოცნების მოსვლა გაიხსენა ხელისუფლებაში. 2018-ში დიდი აქცია. ბატონო, 2018-ში უკვე პატრიოტთა ორგანიზებით, ჩვენი ორგანიზებით თუ მეტი არ იყო ნაკლები, ყოველ შემთხვევაში არ ყოფილა თავისუფლების მოედანზე ხალხი, ჩვენ მაშინ დავიცავით ქვეყანა ნაციონალური მოძრაობის მოვლენებისგან. დღეს ეს საშუალება არ არის, დღეს სულ სხვა საშუალების წინაშე დგას ქვეყანა. დღეს ჩვენ მდგავართ იმ საშუალების წინაშე, რომ თუ ქართული ოცნება დავტოვეთ დღეს ხელისუფლებაში, ეს ნიშნავს იმას, რომ ვინარჩუნებთ ისევ ნაციონალურ მოძრაობას ქართული ოცნებასთან ერთად, ვინარჩუნებთ ისევ უმოქმედობას ქართული ოცნებისას, ვინარჩუნებთ ისევ სიღარიბეს, სიყატაკეს, უპერსპექტივობას ჩვენი ქვეყნისას, ჩვენი მოსახლეობისას და ამავდროულად გონორით მოლაპარაკე ნაციონალურ მოძრაობას ისევ და ისევ სამთავრობო სტრუქტურებში, ნაციონალური მოძრაობის წევრების არსებობას, ისევ და ისევ ქვეყნის ერთობლივ მართვას ნაციონალური მოძრაობისგან და ქართული ოცნებისგან. აი ამიტომ აქედან უნდა დავაზღვიოთ, ამისგან უნდა დავაზღვიოთ ჩვენი საზოგადოება, ჩვენ უნდა ვთქვათ ჩვენი გაცხადებული მიზანი. ოცნება მართლაც აპირებს არჩევნების გაყალბებას, მართლაც დაწყებული აქვს არჩევნების გაყალბება, აი მზეწოლით, ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენებით. ჩვენ ნათლად დავინახეთ ეს, როდესაც წინა საარჩევნო კამპანიაში შევედით, როდესაც ქონდა მოლაპარაკებები სხვადასხვა მაჟორიტარებთან, ვინც დაინახეს რომელ მაჟორიტარშიც მათთვის საფრთხის შემცველი დაინახეს კანდიდატურა, ყველა კანდიდატურაზე განხორციელდა და ზეწოლა სხვადასხვა ფორმით. სხვადა ყველაზე არ გამოვიდათ, გარკვეული ზეწოლა ყველაზე იყო, ერთმა დაგვიფაროს რომ ყველა კანდიდატურაზე გამოსვლოდათ ეს და მიზანს მიეღწიათ, მაგრამ იყო რომ ბევრი დააბრკოლეს ჩვენთან მაჟორიტარულ კანდიდატად ყოფნაზე. ამიტომ ქართული ოცნება აპირებს ამარჩევნების გაყალბებას, აქედანაც უნდა დავაზღვიოთ ჩვენ ჩვენი ქვეყანა, ერთად უნდა დავდგეთ 3 ოქტომბერს და 5 საათზე ერთად უთხრათ ქართულ ოცნებას, რომ ჩვენ არ შევეგუებით გაყალბებას, რომ ჩვენ არ შევეგუებით მათ უმოქმედობას, რომ არ შევეგუებით მათთან ერთად მათ კოაბიტაციას ნაციონალურ მოძრაობასთან და რომ ჩვენ გვინდა შვიდობა ამ ქვეყნისთვის, რომ ჩვენ გვინდა მეტი თავდაცვის უნარია რომ ამ ქვეყნისთვის, რომ ჩვენ გვინდა განვითარებული ეკონომიკა, ჩვენ გვინდა დემოკრატია ამ ქვეყანაში, თავისუფლებას ვისაუბროთ. ბატონ, უნდა დაუჭიროთ მხარი პატრიოტთალიანს, ამაზე აუცილებლად გვექნება ჩვენ დღეს საუბარი, მაგრამ რადგან აქცია შეეხეთ 3 ოქტომბრის, მე ყოველთვის უსმენ დიდი ყურადღებით ობიექტივის ინტერაქტივებს და ერთმა ქალბატონმა დარეკა, აი კორონავირუსის ფაქტები გახშირდა და რა დროს აქციის დანიშვნა იყო. რას უპასუხებდით ასე განწყობილ საზოგადოებას? მე ვიცი ასეთი ბევრი არ არის და ყველა სწორად აფასებს პროცესებს, მაგრამ როგორც ჩანს, მაინც არიან ასეთები. მე არ მინდა ახლა რომ ვთქვა, მე თვითონ სხვაგვარი მაქვს დამოკიდებულება ამ ბანკის მიმართ, მაგრამ ორგვარი ახლა მაინც ქართულ საზოგადოებაში ამ კორონავირუსთან დაკავშირებული საკითხების. მე ერთი მინდა ალბათ ყველამ ვიცით, რომ ჩვენ რა დღეებიც გადავიტანეთ, როდესაც კორონა პანდემიის პირობებში თავიდანვე ვიყავით, აი თებერვალი, მარტი, აპრილის თვეში, ხელისუფლებისგან კომენდანტის საათები და ესეთ რომ ნახეთ, დღესაც ვერავის აუხსნია ის, რა მისცა კორონა პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლისათვის ხელისუფლებას, ქართულ საზოგადოებას, ჩვენ მოსახლეობას, აი ამ ქმედებებმა, რასაც კომენდანტის საათი ქვიოდა, თუნდაც ავტომობილში მეუღლეების ერთი გვერდი გვერდს ხდომა და ასე შემდეგ. ამიტომ იყო ისეთი ნაბიჯები ხელისუფლებისგან, რომელიც აშკარად მიუღებელი იყო, რომელიც აშკარად მიანიშნებდა იმისაკენ, რომ ხელისუფლებას უნდოდა გამოეყენებინა კორონა პანდემია საკუთარი მიზნებისთვის, ახლა ემზადებოდა სწორედ ამარჩევნებისთვის და წინასწარ გვაგუებდა. ახლაც ვფიქრობ, რომ რაღაც ფორმით გადაჭარბებულია მათი ქმედებები. არა, ხელისუფლება ამბობს, რომ თითქოს
თითქოს არ არის საგანგაშო ვითარება, ყველანი დამშვიდდით, მაგრამ მისი არხები ქმნიან ისეთ ფონს, რომ ყველა შეეშინდეს. კი ბატონო, აი ეს არის სიტყვით, სხვას ამბობენ, რატომ ამბობენ ამას? უკვე არა მარტო ქართული საზოგადოება, არამედ პოლიტიკური პარტიები მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ თავი დაანებოს კორონავირუსის, კორონა პანდემიის გამოყენებას საკუთარი მიზნებისთვის და წინასაარჩევნო მიზნებისთვის. ეს გაერომაც გააკეთეს. ამან უკვე გაერომს, ზოგადად საერთაშორისო თანამეგობრობა ამ კუთხით ხელისუფლებაზე დიდ ზეწოლას ახორციელებს, ამიტომ ხელისუფლების განცხადებები სხვა არის, საქმეში ერთვებიან უკვე სატელევიზიო არხები, სხვა საინფორმაციო საშუალებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, კიდევ უფრო ცალკეული ადამიანები, რომლებიც სულ სხვაგვარ გარემოს ქმნიან. მე მინდა უთხრა საზოგადოებას, ჩვენ იქ დავდგეთ ერთად, ჩვენ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი პასუხისმგებლობის მქონე პოლიტიკური ძალა ვართ, რომელიც დისტანცირებას იქ მოახდენს, სპეციალური ფირნიშები იქნება დაკრული, რომელიც 2 მეტრიან უფრო ცოტა უფრო მეტ დისტანციას დაგვაცვევინებს ერთმანეთთან დგომისა, ამიტომ უსაფრთხო იქნება თავისუფლების მოედანზე 3 ოქტომბერს 5 საათზე ჩვენი დგომა იმ დისტანციის გათვალისწინებით. თავისთავად ცხადია, ჩვენ მოუწოდებთ საზოგადოებას, რომ პირბად თუ მსხია სივრცეში ამის აუცილებლობა არ არის, ეს დისტანცია იქნება დაცული უთუოდ და შედარებით უსაფრთხო იქნება ეს გარემო. ყოველ შემთხვევაში იმაზე მეტი საფრთხის შემცველი არ იქნება, რასაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ბუნებრივად ურთიერთობით, ეს იქნება მაღაზიაში, აფთიაქში, სადარბაზოში, ზოგადად ეზოში ჩამოსვლით თუ სხვადასხვა. კი, და როდესაც ადამიანს თავისი პირადი საჭიროებისთვის მაღაზიაში ან აფთიაქში წასვლა სჭირდება და ამას წესები დაცვის აკეთებს, მაშინ როდესაც ქვეყანა სჭირდება ამ შემთხვევაში, მაშინაც უნდა გააკეთოს ეს და წესების დაცვით 3 ოქტომბერს აუცილებლად უნდა მოვიდეს ძალიან ბევრი ადამიანი. ბატონო გოჩა, არჩევნები ახლოვდება და ყველა საინტერესებს ბუნებრივია, ვინ არიან პატრიოტთა ალიანსის მაჟორიტარობის კანდიდატები იქნება თუ სიის წევრები. ამაზე წარდგენაზეც ჰქონდათ საუბარი, მაგრამ ვინც თქვა ახლა შემოგვიერთდა და არ იცის ამ სიის შესახებ, როგორი ადამიანები არიან, როგორი წარსულის მქონე ადამიანები არიან და რას სთავაზობენ ისინი ამ ოფიციალს? მე მინდა ვთქვა ერთი, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, როდესაც პარტიული სიის ფორმირებას ახდენდა, როდესაც მაჟორიტარულ კანდიდატების შერჩევას ახდენდა, ჩვენ უპირველეს ყოვლისა მათ პროფესიონალებზე ვაკეთებდით აქცენტს, მათ განვლილ გზაზე, ცხოვრებისეულ გზაზე, სამომავლო პერსპექტივაზე, იმაზე თუ რაოდენ ეფექტური იქნება მათი მუშაობა პარლამენტში, სხვადასხვა მიმართულებით, ეს იქნება განათლების, კულტურის, მეცნიერების, ეკონომიკის, საგარეო პოლიტიკის, სოფლის მეურნეობის კუთხით თუ სხვადასხვა მიმართულებით ის საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც შეიძლება პატრიოტთა ალიანს ჰქონდეს ამ ადამიანებთან ერთად, რომლის განხორციელებაზე ჩვენ უთუოდ ვიზრუნებთ და უფრო მეტ შევძლებთ გაცილებით, იმიტომ რომ მცირერიცხოვნოვანი იყო ჩვენი წარმომადგენლობა 2016 წლის პარლამენტში. ჩვენ გავაცანით საზოგადოებას ჩვენი სიის პირველი 25 ადამიანი, გავაცანით ჩვენი მაჟორიტარული კანდიდატები, მე არ მინდა ეხლა ჩამოთვლა დავიწყო ჩვენი საეთერო დრო, არ მომწევს ამის საშუალებას გვარებით და სახელებით გავიდე, დავარწმუნო მინდა საზოგადოება, რომ ჩვენი მაჟორიტარული კანდიდატები, ჩვენი პარტიული სიის წარმომადგენლები ძალზედ ღირსეული ადამიანები არიან, რომლებსაც ქვეყანაზე შეცდილათ გული, რომელსაც აქვს ცოდნა, განათლება, პასუხისმგებლობა, წესიერება იმისა, რომ კეთილსინდის ერად ემსახუროს ჩვენს ქვეყანას და რაც თავარია შესაძლებლობა, გონებრივი შესაძლებლობა იმისა, რომ საკანონმდებლო შემოქმედებით საქმიანობა, კანონშემოქმედებით საქმიანობა წარმართოს წარმატებით საქართველოს პარლამენტში. ხშირად არის დასმული შეკითხვები, რატომ არ არიან სიაში, ვთქვათ, ბატონი დავით თარხანმოურავი, იქ ადამ არშანიაც ახსენეს ირმა ცხორაგაულიც. აი, ეს ადამიანები ჩვენი პარტიის თავმჯდომარე, ჩვენი პარტიის პოლიტსაბჭოს წარმომადგენლები, ჩვენი პარტიის აქტიური წარმომადგენლები და ლიდერები არიან. ბატონმა დავითმა თავად გააკეთა განცხადება მისი და კალბატონი ადას ამ პარტიულ სიაში არ ყოფნის შესახებ. თავისთავად ცხადია, ეს საზოგადოებისათვის უკვე ცნობილია, ამიტომ მეც ამ თემებზე დეტალებზე აღარ გავჩერდები. ეს ხალხი ისევ და ისევ
ამ პარტიის სადარაჯოზია, ამ პარტიისთვის ზრუნავს იმ თუნდაც იმ მოლაპარაკებებში, იმ თავის ფუნქციებში, რომელიც აქვს და იმ მიზნების გადასაწყვეტად, რომელიც პარტიას აქვს და რომლისთვის პარტიისთვის, რომელიც პარტიისთვის უმთავრესი პრიორიტეტია. ანუ ბრძოლის სხვადასხვა მეთოდები არსებობს და რა თქმა უნდა, გაიყო რაღაც ნაწილებად. რა თქმა უნდა, გაიყო რაღაც ნაწილებად და ამიტომ სწორედ ამიტომაც ბატონმა დავითმა ჩათვალა რომ ის პარტიულ სიაში არ ყოფილიყო ამის შესახებ განმარტებაც გააკეთა კალბატონ ადასთან დაკავშირებითაც გააკეთა ისინი უკვე პარტიასთან და აი ამ კონკრეტულ საკითხებზე როგორ მუშაობენ ერთობლივად ამის შესახებაც მინდა დავსვა ჩვენი მაყურებელი ძალიან აქტიურია როდესაც რაიმე მნიშვნელოვანს წააწყდებიან ხოლმე დაუყოვნებლივ რეკავენ ობიექტივში და არაერთი ზარი შემოვიდა ასეთი რომ სხვადასხვა რაიონებში თბილისში დადიან კონკრეტული პარტიების წარმომადგენლები და ხალხს ეუბნებიან რომ ამ უბანში პატრიოტთანიას წარმომადგენელი არ ყავს ამიტომ ჩვენ დაგვიჭირეთ მხარი ნაძალადებზეც იყო საუბარი, თურმე ნაძალადებშიც იყო ასეთი შემთხვევები და ირმა ინაშვილის წინააღმდეგ ამბობდნენ რომ ირმა მოხსნა თურმე კანდიდატურაო, ან საერთოდ არ დარეგისტრირდაო ამ ოლქშიო, მოკლედ ბევრი ტყუილი გავრცელდა და იქნებ ამაზეც გვითხრათ რამდენიმე სიტყვა. რა თქმა უნდა, ხედავენ რა იმას რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის რეიტინგი ძალზედ მაღალია, ხედავენ იმას რომ პატრიოტთა ალიანსის კანდიდატები ღირსეული ადამიანებია, რომლებსაც შეუძლიათ რომ არჩევნებში რეალურ წარმატებას მიაღწიონ და გამარჯვებას მიაღწიონ. ამიტომ სხვადასხვა მეთოდს იყენებენ ისინი ხო საზოგადოებას სხვა გვარად ვერ ხვდებიან და ერთადერთი რაც შეუძლიათ, შეუძლიათ ის რომ აი არ არის ირმა ინაშვილი და ამიტომ დამიჭირებ ქართორე თუ არის რომ ის გჯობია ყველას ამას თავისთავად ბუნებრივად აღიარებენ უკვე. მინდა საზოგადოებას უთხრა რომ ირმა ინაშვილი ნაძალადებში კენსაცღრის, მთელი ნაძალადები ჩვენ უკვე მასშტაბური შეხვედრები აქვს მაგს და დღეს მე თვალი მივადევნე ერთ-ერთ შეხვედრას კალბატონ ირმასას ძალზე დიდი ხალხმრავლობით გამოირჩეოდა ეს შეხვედრა. მე მჯერა რომ მისი შეხვედრები სულ ესე ხალხმრავალი იქნება და ნაძალადევის პრაქტიკულად ნაძალადევში მაცხოვრებელ ყველა ოჯახს შეხვდება ის, ყველას გააცნობს ჩვენ პროგრამას, კიდევ ერთხელ ყველასთან ექნება კომუნიკაცია, თავისთავად ცხადია და ჩვენ ვიცით რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსია ის პოლიტიკური ძალა რომელიც ყოველთვის თავის დანაპირებს ასრულებს, არასდროს ჩვენი საზოგადოება ჩვენი ამომრჩეველი არ მოუტყუებია, ასე იქნება კალბატონი ირმა ინაშვილიც, რასაც დაპირდება იმ მომრჩეველს, ნამდვილად შეუსრულებს, ნამდვილად შეასრულებს მის დანაპირებს, ეს იქნება პარლამენტში თუ ეს იქნება ზოგადად საზოგადოებრივ ცხოვრებაში ხელის გაწვდა, დახმარება თუ სხვა და სხვა. ფოთაშორის დღემდე გონიათ საგარეჯოს რაიონში რომ ირმა ინაშვილი მათი მაჟორიტარი დეპუტატია პარლამენტში, იმიტომ რომ ირმა დღემდე მიუხედავად იმისა რომ გამარჯვება წაართვეს ამ რაიონში, აგრძელებს იქ მუშაობას, იქაური მოქალაქეების პრობლემების დაყენებას და არა მარტო საგარეჯოში, პრინციპში ვიცით რომ პატრიოტები ძალიან ბევრ შეხვედრას და აქციას მართავთ წლების განმავლობაში. არც არის გასაკვირი, რეალურად ჩვენ საგარეჯოში კალბატონმა ირმა მის არჩევნები მოიგო. ირმა ინაშვილი მის არჩევნები მოიგო, როდესაც საზოგადოების უდიდესი ნაწილი ხმას აძლევს ერთ კანდიდატს ამ შემთხვევაში ირმა ინაშვილს და იმ ადამიანებმა ჩათვალეს, რომ ირმა ინაშვილია მათი კანდიდატი და გარდა ამისა, ირმა ინაშვილს არჩევნების შემდეგაც, მაშინ როდესაც არჩევნები გაგვიყალბეს და დაგვამარცხეს, ეგ დაგვიწერეს უბრალოდ დამარცხება, ამის შემდეგაც საგარეჯოსთან ჩვენ კავშირები ირმა ინაშვილს შეხვედრები მოსახლეობასთან, თანადგომა მოსახლეობის მიმართ არ შეუწყვეტია და თავისთავად ცხადია ისინი თვლიდნენ იმას, რომ ირმა ინაშვილია მათი მაჟორიტარობის კანდიდატი, მე ეს არც მიკვირს. აი ახლაც ამარჩევნებზე, რადგან კალბატონი ირმა ნაძალადევში იყრის თბილისში კენჭს, საგარეჯოში, საგარეჯო გურჯაანის სიგნახი დედოფლის ჩვენი კანდიდატი ღირსეული, ჩვენი პარტიის თავმჯდომარე, საკრებულოს წევრი საგარეჯოში საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან სოსლან ნაცევანიშვილია, რომელიც თვლი რომ ძალზედ ღირსეული კანდიდატია, რომელსაც რეალური შანსი აქვს გამარჯვებისა და ვფიქრობთ რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი საგარეჯოს სიგნაღის გურჯაანისა და დედოფლის წყაროს მოსახლეობასთან ერთად შევძლებთ იმას, რომ სოსლან გაცნევანიშვილი იყოს მათი წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში. კეთილი, დიდი მადლობა საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აღმასრულებელი მდივანი
პარლამენტის წევრობის კანდიდატი გოჩა თევდორაძე გახლდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ამის სტუდიის დასასრულს მინდა კიდევ ერთხელ ამოვიკითხო განცხადება. პატრიოტთა ალიანსი მოუწოდებს თავის მხარდამჭერებს, ვინც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ ახერხებს არჩევნებზე მისვლას, დარეკოს პარტიის ხელხაზზე და გადასატანი ხუთით მოემსახურება მას ცენტრალური საარჩევნო კომისია. პატრიოტები გადასცემენ ცესკოს სიას. თუ კი თქვენი ოჯახის წევრი ან ახლობელიც ვერ ახერხებს მოსვლას, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ დარეკოთ 571-20-98-34. ვიმეორებ, 571-20-98-34. ხვალ სამუშაო საათებში უკვე შეგიძლიათ დარეკოთ ამ ნომერზე. მადლობა ყურადღებისთვის. მე ილია ჩაჩიბაია ვარ. კეთილი სურვილებით ხვალამდე გემშვიდობებით.